მოგესალმებით გოგა TV-ზე. ვინ არის შეფ ლუკას რჩეული? ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული შოუს MasterChef-ის ჟიურის წევრი შეფ ლუკა ნაჭყებია. მაყურებელმა მალევე გაიცნო და შეიყვარა. შეფი ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ გაუმართლა, რადგან ცხოვრების გზაზე ბევრი მოტივირებული და სამაგალითო ადამიანი შეხვდა, რამაც მის განვითარებას ხელი შეუწყო. ლუკამ თავის სფეროში უკვე მიაღწია აღიარებას, რაც ისედაც ნათელია. შეფს ინსტაგრამზე საკმაოდ ბევრი გამომწერი ჰყავს, თუმცა ადრე არც ისე აქტიური იყო. ბოლო პერიოდში შედარებით გააქტიურდა, რაც შეუმჩნეველი არც მის გამომწერებს არ დარჩენიათ. ლუკას გულშემატკივარ ქალბატონებს მის მიმართ სიმპატიის გამოხატვა არ ერიდებოდათ და ალბათ ძალიან აინტერესებთ, ვინ არის მისი რჩეული. ლუკა ნაჭყებიეს რჩეული ანუკა ჯორბენაძეა. გოგონა განსხვავებული სტილით გამოირჩევა და ინსტაგრამზე სახასიათო საინტერესო ფოტოების გამოქვეყნება უყვარს. პერიოდულად კი საყვარელ მამაკაცთან ერთად გადაღებულ ფოტოებსაც აქვეყნებს. ჩანს, რომ წყვილი ერთმანეთს აფასებს, მოსწონთ ერთმანეთზე ზრუნვა და ერთად თავს კარგად გრძნობენ. ჩვენი წარმოსახვა შეზღუდულია იმით, რაც ნანახი და განვლილი გვაქვს. პროგრესს ხელს უწყობს ცნობის მოყვარეობა. შიში, რომ რაღაც არ იყო, ეს არის ერთადერთი შიში, რომელიც გამართლებულია. მე მგონია, რომ ცნობის მოყვარეობაზე ღირებული ადამიანს არაფერი გააჩნია. ბედნიერება საერთოდ არ არსებობს. მაგაში ეჭვიმეპარება, ბედნიერება გიქმნის მოლოდინს, მოლოდინი კი იმით გაცრუებას იწვევს. მე მომწონს მოძრაობა და განვითარება, კონტრიბუცია გარემოში, მაგრამ ბედნიერება არ ვიცი, არსებობს თუ არა და რა საჭიროა რომ იყოს, ეგეც არის, ამბობს ლუკა ნაჭყებია ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიაროთ.